Partia Tetrebis liderma Temur Shashieshvilma საქართველოს ხელისუფლება რუსული პულით დაფინანსებულ ხელისუფლებას რუსული პული დაფინანსებული უწოდა. Მისი განცხადებით, მიხეილ სააკაშვილი თავის ოპონენტებს რუსეთთან კავშირში ადანაშაულებს თავად კი სწორედ რუსული კომპანიები ლობირებენ. Შაშიაშვილის განცხადებით, ყველა სტრატეგიული ობიექტი რუსულ კომპანიებზეა გასხვისებული და საარჩევნო პერიოდში მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის მთავარი ლობისტები სწორედ რუსი ბიზნესმენები არიან. Businessmeni, რომელიც დღეს საარჩევნო პროცესში დგას ნაციონალური მოძრაობის გვერდით, ყველა ეს ხალხი არის ჩამოსული რუსეთთან და რუსეთის ფულია და რუსეთის ბიზნესია მათთან დაკავშირებული. Თანაც ეს ისეთი ადამიანები არიან, რომლებსაც სერიოზული ბიზნესი აქვს.